წმინდა სინოდის სხდომის დასრულების შემდეგ კომენტარი გააკეთა საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა დეკანოზმა ანდრია ჯაღმაიძემ. სასულიერო პირმა ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა. დღევანდელი სინოდი დასრულდა, როგორც ყოველთვის სინოდის განჩინებას მოგვიანებით წაიკითხავს სინოდის მდივანი. რაც შეეხება შედეგებს, დღეს იყო საპატრიარქო კანდიდატების გამორჩევა, სამი კანდიდატი იქნა გამორჩეული. ეს სამი კანდიდატი არის მოსაყდრე შიო, მეუფე იობი, მეუფე გრიგოლი. შემდგომში მოგეხსენებათ, რომ ამ სამ კანდიდატს შორის კენჭისყრა შედგება უკვე გაფართოებულ სხდომაზე, სადაც კენჭისყრის შედეგი უკვე გვაჩვენებს ვინ იქნება მომავალი პატრიარქი. თარიღი ცნობილია მამა? თარიღი არ არის ჯერ ცნობილი. ვინ რამდენი ხმა რამდენი დააგროვა თითოეულმა კანდიდატმა? საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ მიიღო 20 ხმა, დანარჩენმა ორმა კანდიდატმა მიიღო 7-7 ხმა. იყო სხვა კანდიდატებიც, რომლებიც პირველი სამეული არ იყო, თუმცა სხვებიც დასახელდა მათ. იყო, დიახ, იყო მეუფე გრიგოლ კაცია, მეუფე დოსითეოსი და მეუფე მელქისედეკი. რაც შეეხება ასაკობრივ ზღვარს, დღევანდელ სხდომაზე შეთანხმდით, რომ ასაკობრივი ზღვარი ყოფილიყო ბოლომდე. დღევანდელ სხდომაზე მთავარი პრინციპული საკითხი, რაც აი ამ თემებს გადაწყვეტდა, იყო ის, რომ მართვა-გამგეობის დებულებაში არსებული ჩანაწერები შესრულებულიყო ზედმიწევნით. ასე რომ ამის მიხედვით იხელმძღვანელა სინოდმა. გაფართოებული კრების თარიღი გაიგო? ჯერ არ არის გარკვეული ეს.